ხაშურში მიუსაფარმა ძაღლმა ორი ადამიანი დაკბინა. შემთხვევა სავარაუდოდ ბაზრის ტერიტორიაზე გუშინ მოხდა. სამედიცინო დახმარება დაშავებულებს მალევე გაეწიათ. მათ სიცოცხლისთვის შეუსაბამო დაზიანებები არ აღენიშნებოდათ. თბილისსა და რეგიონებში ერთ-ერთ სერიოზულ პრობლემას უკვე წლებია მიუსაფარი ცხოველების თემა წარმოადგენს. აღსანიშნავია ისიც, რომ 2015 წლიდან არსებობს ცხოველთა მონიტორინგის სააგენტო, რომლის ფუნქციაშიც შედის მოსახლეობის დაცვა აგრესიული ან დაავადებული ცხოველებისგან, ასევე უპატრონო ცხოველების მართვა და კონტროლი. რას ამბობს მოსახლეობა და როგორია დაშავებულების მდგომარეობა? ლადო ბიჭაშვილი უნდა შემოგვერთდეს ეს დეტალებით პირდაპირ ერთ შეგისმენთ. ლადო. დიახ, სალომე. 12 საათის მონაცემებით ხაშორის საავადმყოფოს 6 ადამიანმა მიმართა ორი ახალი დაკმენის შემთხვევა, ხოლო 4 განმეორებით მიმართა, რომლებიც წინა დღეებში იყვნენ დაკმენილები მიუსაფარი ცხოველებისგან, როგორც ექიმები აცხადებენ. როგორც ექიმები აცხადებენ, ყველა მათგანი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და ისინი გართულებებს არ ელოდებიან, თუმცა ბოლო დღეების განმავლობაში მიუსაფარი ცხოველებისგან დაკბენვის ფაქტების მომატებაზე საუბრობენ თავად მედიკოსებიც. დღეს ჩვენთან ანტირაბიულ აცრის გამო მომართა კლინიკას 6 პაციენტმა, აქედან 4 იყო განმეორებით აცრაზე, 2 იყო ახალი შემთხვევა. ჯერჯერობით დღეს ასეთი სტატისტიკა გვაქვს. რაიმე განსაკუთრებული გართულებული შემთხვევას ადგილი არ ჰქონია. ხაშურში მოქალაქეების საუბრობენ იმის შესახებ, რომ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით პრობლემა გახდა მიუსაფარი ცხოველები, ძაღლები, რომლებიც მშიურები არიან და სწორედ აქედან გამომდინარე საუბრობენ მათ აგრესიულობაზე. ხაშურში როგორც ოპოზიცია, ასევე სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მას შემდეგ, რაც მუნიციპალიტეტებში გაუქმდა მიუსაფარი ცხოველების სააგენტო, შეიქმნა რეგიონში ერთი დიდი სააგენტო, რომელსაც პრობლემები კიდევ უფრო მეტად უნდა მოეგვარებინა, თუმცა პრობლემების მოგვარების ნაცვლად მიუსაფარი ცხოველების პრობლემა კიდევ უფრო მწვავე დგას, აცხადებენ ხაშურში. ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ, როგორც ოპოზიციის, ისე სამოქალაქო სექტორის და მათ შორის თუ რას პასუხობენ მათ ბრალდებებს მიუსაფარ ცხოველთა სააგენტოში. ეს უპატრონო ცხოველების პრობლემა ხაშურში დგას ძალიან დიდი სიმწვავით. ფაქტიურად საღამოს გარეთ გამოსვლა ფეხით არის შეუძლებელი, რადგან არიან აგრესიულები, გადმოდიან აგრესიაზე და ანუ აშინებენ, ეშინიათ ადამიანებს რეალურად. თანხები გამოყოფილია, ეს ადგილობრივი მუნიციპალიტეტს ჩამოერთვა, თუმცა არც ადგილობრივი მუნიციპალიტეტი დიდად არ იწუხებდა რამის გაკეთებით თავს. სააგენტოს შარშან ხაშურის მუნიციპალიტეტმა 228000 ჩაურიცხა, ანუ 2023 წელს ბიუჯეტში გამოყოფილიყო 28000, თუმცა ფაქტი ის არის, რომ 228000 გაიხარჯა რეალურად, მაგრამ შედეგი არაფერი არ გვაქვს და ისე ვის მდგომარეობა გვაქვს. მისახერხი ეს პროექტი ხარ, მინდა მიხედოს არის. გამოსავალი რა არის? გამოსავალი ის არის, რომ ფაშუში უნდა გადმოიტანონ ისე, ყველაფერი. კიდევ ვიცი, ყველაფერი ამ ქალაქში იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გაიმართოს და იმჭო, მაგრამ დაწყოს გორს მიერ ხული. ბაზრის ადმინისტრაციიდან დაახლოებით 1 საათის უკან შემოსულია ხელხაზე შეტყობინება დაკმენის შესახებ. როგორც აგვესმის და ჩაგვაყენეს საქმის გუშინ, გუშინ მომხდა რა ეს დაკმენა. ბაზრის ადმინისტრაცია აქტიურად არის ჩვენთან კომუნიკაციაზე, სუგვირეკავენ, ძაღლებს ვასტერელებს, ცოცხლი ვამუშავებთ და ასე შემდეგ. მიღებულია შეტყობინება ხაშურის ბრიგადა ოპერატიულად გავიდა ადგილზე რეაგირებისთვის. დიახ, როგორც მოისმინეთ, სააგენტოს მიერ იდენტიფიცირებულია თუ არა ის ძაღლი, რომელმაც ადამიანები დაკმინა. ამ დროისთვის უცნობი ადამიანი მიმდინარეობს თუ არა მასზე დაკვირვება. სააგენტოში მხოლოდ იმას ამბობენ, რომ ისინი ეყრდნობიან ბაზრის ადმინისტრაციიდან შესულ განცხადებას. რაც შეეხება მონიტორინგის ჯგუფს, უკვე ხაშურში მუშაობს თუ არა მონიტორინგის ჯგუფი, ამასაც ვერ აკონკრეტებს სააგენტოს დირექტორი.